გადავხედოთ შესაბამისად მიმდინარე კურსსაც. გასული კვირის სავაჭრო კვირის განმავლობაში ლარი დოლართან მიმართებით 47 მიასედით შემცირდა, ის გამყარდა. 2.70-ზეა ლარი და დოლარის წყვილი, ევრო 3 ლარზე არის, ლარი ევროს წყვილი. რაც შეეხება ბრიტანულ ფუნტ სტერლინგს 3 ლარი და 52 თეთრი ღირს, 100 რუსულ რუბლში 3 ლარი და 42 თეთრი დაგჭირდებათ. უცვლელი არის თურქული ლირას კურსი, რომელმაც 5.64 მიასედი შეადგინა. რაც შეეხება გაცვლით კურსზე მოქმედ მაკროეკონომიკურ ფაქტორებს, ცნობილი გახდა საგარეო ვაჭრობის მაისის თვის შედეგები, რომლის მიხედვითაც გასულ თვეში საქართველოს ექსპორტი არის გაზრდილი 15%-ით, მან 668 მილიონი დოლარი შეადგინა. ასევე პერიოდის განმავლობაში 5%-ით არის გაზრდილი იმპორტი და ის 1.560 მილიონ დოლარს აღწევს, ეს 5%-იანი ზრდა გახლავთ. ასევე გამოქვეყნდა ფულადი გზავნილები, იგივე რემიტენსების სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც მაისში საქართველოში უცხოეთიდან შემოსული ფულადი გზავნილების მოცულობა არის 7%-ით გაზრდილი და 740 მილიონ დოლარამდე ნიშნავს ეს თვიურ წილში ზრდას. მინდა იცოდეს საქმიანმა საზოგადოებამ, რომ საქართველოში სულ უფრო მეტი საშუალება და სანდო პლატფორმა ჩნდება ვალუტის სარფიანი და კომფორტული კონვერტაციისთვის. BMG-ც აქვე და ყოველთვის იქნება ინფორმირებული მსგავსი სიახლეებით. იცით, რომ Foresight-მა ახალი პროდუქტი FX Hub by Foresight შექმნა, რომელიც ფიზიკური და იურიდიული პირებისთვის ვალუტის გაცვლის პლატფორმაა და როგორია ამ პლატფორმაზე შემოთავაზებული კურსი, ამას უკვე თქვენს ეკრანებზეც ხედავთ, FX Hub G, რომელიც 4 ვალუტასთან მიმართებით გთავაზობთ გადაცვლის ყველაზე გამორჩეულ კურსებს და შეგიძლიათ ამას ყველაფერს შესაბამის ვებგვერდზეც ადევნოთ თვალი. პლატფორმა რეგისტრირებულია საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ და 4 ბანკში 3 სხვადასხვა ვალუტის კონვერტაციისთვის, როგორც გითხარით, სასურველი კურსით ვალუტის კონვერტაცია, როგორც ონლაინ, ისე ფიზიკური სავალუტო ცენტრში, რომელიც პუშკინის 6 ნომერშია განლაგებული.